საზოგადოებრივ ჯანდაცვის ცენტრი საზოგადოებას ჰიგიენური ნორმების დაცვისა და ჯანსაღი საკვების პროდუქტების მიღებისკენ მოუწოდებს მიზეზი ზღვის სეზონის მოახლოებასთან ერთად მოსალოდნელ ინფექციურ დაავადებათა მატება, ნაწლავური ინფექციების გავრცელების მოსალოდნელ რისკებთან დაკავშირებით კი აჭარის საზოგადოებრივ ჯანდაცვის ცენტრი ყოველდღიურ ინფორმაციას უკვე 1 ივნისიდან ღებულობს. როგორც ცენტრში აცხადებს, ურსათი გასული წლის იდენტურია 2012 წლის განმავლობაში რეგიონში სავარაუდო ინფექციური წარმოშობის დიარეის 8973 შემთხვევა რეგისტრირებული, ამავე უწყების მონაცემებით 2013 წლის განმავლობაში აჭარაში დაფიქსირებულია წითელათი დაავადების 153 შემთხვევა. მაისისთვის პირველ და მეორე კვირას წითელას 22-22 შემთხვევა გამოვლინდა, ივნისისთვიდან აღნიშნება კლების ტენდენცია. 10 ივნისიდან რეგისტრირებულია წითელას 2 შემთხვევა. ვირუსთან საბრძოლოდ უკვე ჩატარებულია 3000-ზე მეტი აცრა, პროცესი ივნისის ბოლომდე გაგრძელდება. პარალელურად მიმდინარეობს წითურა ყბაყურა საწინააღმდეგო რუტინული ვაქცინაციებიც. სეზონურ მატებას ნაწლავური ინფექციის შემთხვევებისას, აქედან გამომდინარე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი უკვე ივნისის პირველიდან ღებულობს ყოველდღიურ ინფორმაციას სამედიცინო დაწესებულებებიდან რეგისტრირებული შემთხვევების შესახებ და მინდა გითხრათ, რომ მიმდინარე წლის ივნისისთვის დინამიკა არჩევითად არ განსხვავდება გასული წლის ამავე პერიოდის სტატისტიკური მონაცემებისგან. ყურადღება მივაქციოთ ჰიგიენური წესების დაცვას, საკვები პროდუქტების შენახვას, ტემპერატურული რეჟიმის დაცვას, საკვები პროდუქტების მომზადებისას შესაბამის თერმულ დამუშავებას, შეძენისას, ეტიკეტზე ვადების განსაკუთრებულ ყურადღების მიქცევას.